მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო. დღეს ეთერშია პეკატივის რუბრიკა რეალური ანალიზი და დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზეზი და შეხვედრის ძირითადი საკითხი იქნება 2017 წლის 21 ოქტომბრის ადგილობრივი არჩევნები. ეს გადაცემა იწერება არჩევნების შემდგომ, ფაქტიურად არჩევნების წინა პერიპეტიებმა, არჩევნების მებათაღელვამდე მან ჩაიარა პატრონჩემო და ვიწყებთ ჩვენ ახლა იმის გაანალიზებას, რა მოხდა, როგორ ჩაიარა ამ არჩევნებს და საერთოდ ჩვენი გადაცემა დღევანდელი მიეწყება უფრო არჩევნების თემას. აქ აქ ჩვენ ვახსენებთ 2017 წლის ამ არჩევნებსაც და განვლილ არჩევნებს და შევეხებით კიდევ ფიქრობ, შევეხებით 1991-92 წლების უზენაესი საბჭოს არჩევნებს და მაშინდელ არჩევნებს გარკვეულწილად ისტორიულ ჭრილში ასე შევეხებით. მე მინდა რომ გაგაცნოთ თქვენ ჩვენი თუნცა უმეტესობა და ალბათ აბსოლუტური უმრავლესობა იცნობთ ჩვენს დღევანდელ რესპონდენტს, ბატონი იური ბულკაძე, უზენაესი საბჭოს დეპუტატი, მეცნიერებისა და განათლების ქვეკომისიის თავმჯდომარე. ეს ის უზენაესი საბჭოა, ბატონებო, და ახალგაზრდებისთვის ვამბობ უფრო, რომლებმაც უნდა იმოდნენ, რომ ეს არის ერთადერთი ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელსაც არ გამოუცხდებია თვითდაშლა, ის არავის არ დაუშლია ეს ორგანო, ეს საკანონმდებლო ორგანო და ასე ვთქვათ, დღესდღეობით მოქმედი ორგანოა, თუმცა რეალობა სხვა გვაქვს, დღევანდელი ჩვენი ყოფა უფრო სადავეებთან, უფრო საოკუპაციო ადმინისტრაცია უფრო ხშირად ხვდება ხოლმე, ხშირად კი არა. რა თქმა უნდა, ზოგიერთმა დეპუტატმა შეითავსა აქაური საოკუპაციო ადმინისტრაციის დეპუტატობას, ბატონო იური. რამდენიმე პარლამენტის წევრი თან უკვე რამდენიმე დააგროვეს თავი შრომითი სტაჟი პარლამენტში, გაზარდეს და პენსიაზეც ალბათ აქედან გავლენ, ეს უკვე სხვა თემა იქნება და სხვა საკითხი იქნება სხვა შეხვედრის. მოგესალმებით ბატონო იური, მიესალმებით ჩვენ მაყურებელს და აქვე მინდა მე წინასწარვე გავაფრთხილო ჩვენი მაყურებელი, რომ ჩვენს გადაცემას, როდესაც უყურებთ, ქვედა მარცხენა კუთხეში ჩანს ტელეფონის ნომერი, რომელიც არის საქველმოქმედო ზარი და ყველა პროვაიდერიდან ძვირფასო ტელემაყურებლებო, ძვირფასო მეგობრებო, ჩემო თბილო ქართველებო და საქართველოს მოქალაქეებო, ვისაც მოგწონთ ეს ტელევიზია და ვისაც გინდათ, რომ ამ ტელევიზიან დიდხანს ისუნთქოს და თავისი მართალი სიტყვა მოგაწოდოთ, გთხოვთ დარეკოთ ნომერზე 01-09-40-40-47. ნებისმიერი პროვაიდერიდან ეს ერთი ზარია, ზარის ღირებულება 1 ლარი. მადლობთ თანადგომისთვის. ბატონო იური, მივესალმოთ მაყურებელს და მინდა რომ პირველი საერთოდ რას ველოდებოდით ამ არჩევნებიდან, რა მოლოდინები იყო? ძალიან ბევრი იყო მერობის კანდიდატი, მე ეს ვფიქრობ, იმიტომ რომ ყველა პარტიამ თითქმის თავისი მერობის კანდიდატი წარმოადგინა, მაგრამ განსაკუთრებით 3-4 კანდიდატი ლიდერობდა წინა საარჩევნო პერიოდში და მე ვიცი, რომ იმ დღეს, როდესაც უკვე 8 საათზე, საღამოს 8 საათზე უკვე გახმაურება თითქოს ეგზიტ პოლების შესაძლებელი იყო, იქ უკვე აშკარად აღმოჩნდა, რომ ისევ ქართული ოცნების კანდიდატი ლიდერობს. იყო გაყალბება, რა მოხდა, როგორ იყო, იქნება ვისაუბროთ ამ თემაზე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და სრულიად საქართველოს, ვინც საქართველოში გიყურებს, ემიგრანტებს, ვინც ემიგრაციაში გიყურებთ.
რაც შეეხება არჩევნებს და ზოგადად, ესე იგი, განსაკუთრებით ადგილობრივი მმართველობის ორგანოების არჩევნებს, ხომ აქ პოლიტიკა უნდა არ უნდა იყოს პირველ ადგილზე. პირველ ადგილზე უნდა იყოს ფაქტიურად მეურნე ხალხი უნდა აირჩიონ მერად და მეურნე ხალხი უნდა აირჩიონ, თორე პოლიტიკა ის საკმაოდ ჭარბი რაოდენობა ყავთ პარლამენტში, საკმაოდ ჭარბი რაოდენობა ყავთ სამინისტროების სახით, მაშინ როდესაც საქართველოს ამ პატარა ქვეყანას სულად ჭირდება 20-21 სამინისტრო. ლამის არის კიდევ დეზინფექციის სამინისტროს კი რაღამ აქვს და რა. მოკლედ, ნებისმიერ ცივილიზებულ სამყაროში ასეთი აქსიომაა, ეს თეორემაც არაა. ყველა ხალხი თავის მთავრობებს თვითონ უკვეთავს საკუთარი ძარცვის და სიბეჭავის კოეფიციენტს. ფხიზლად ხარ არჩევნებზე, ფხიზლად ხარ ყველა, ასე ვთქვათ, ასე მაშინ ვერ მოგატყუებს მთავრობა, ვერ დაგჯაბნის ესე და ასე ვთქვათ პირდაპირ გეტყვით ხალხის ეშინია ხელისუფლებას. იმიტომ რომ არ არის ეგრე, რომ ვიცი, ბიზნესში ერთხელ დასაჭერად ქონდა საქმე, ან რაღაცა ცუდი საქმე ჩაიდინე, პოლიტიკაში ათჯერ ჩაიჭერი, სხვადასხვა გადაწყვეტილებებში მიიღე მონაწილეობა და ისევ პოლიტიკაში, ეგრე არ არის. პოლიტიკაში ან ბიზნესში თუ ერთხელ დაუშვი ისეთი შეცდომა, რომელმაც ესე იგი ფაქტიურად მოგაყენა შენ ზიანი, ხო? დამთავრებულია შენი საქმე პოლიტიკაშიც და ბიზნესშიც. და აქ ლაპარაკია სერიოზულ ბიზნესზე და სერიოზულ პოლიტიკაზე. და ეს არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ესე იგი ყოველას ყველაფერი ეპატიება, ეკადრება. აი მაგალითად, ეს უბედურება და ეს ვახანალია, რატოა, იცი? აი 91-12 წლების სახელმწიფო გადატრიალების, რომელიც იყო ფაქტიურად უცხო ქვეყნის კერძო რუსული სპეცსამსახურების მიერ მოწყობილი და მხარდაჭერილი აქ ჩვენი აგენტურის მიერ და აი ეს ბანდა შევარდნაძის და კიტოა სიგუა კიტოვან იოსელიანის ბანდები რო არ გასამართდა, ხო? აი იმიტომ ვართ ამ დღეში. აი იქიდან მოყოლებული, ახლა მეკითხები თქვენ გაყალბდა თუ არა ახლანდელი არჩევნები? რა თქმა უნდა ეს გაყალბება და საფუძველში ვეძებს ჩასწორებები და ესენი მოდის შევარდნაძის პერიოდის მოქალაქეთა კავშირიდან დღემდე და სხვათა შორის გვარებს დაგისახელებთ რამდენიმეს, აი გარდა გია ჟორჟოლიანი, ნუკრიკა კანტარია, ეს ნუკრიკა კანტარია ავტომატით ებრძოდა კანონიერ ხელისუფლებას. ხო, ბევრზე თქვენს მაშინ და ძმანი მისნი დღესაც არიან, მუდმივად პარლამენტში არიან და სხვათა შორის მე ვიტყოდი რომ შევარდნაძის დროინდელი ბანდების შვილები და შვილიშვილებს უხოთაყავს ბატონ, რა ქვია, ბატონ ივანიშვილის პარლამენტში. ერთი რა არის იცით ბატონო იური, როდესაც ჩვენ არჩევნებზე საუბრობთ, ხო, მართალი ბძანეთ თქვენ, არჩევნები არ არის ეს საერთაშორისო პოლიტიკური მომენტის არჩევნები, ადგილობრივი არჩევნები. ადგილობრივ არჩევნებში უფრო ვის რა პროგრამა აქვს, იმ პროგრამით უნდა წარსდგეს. და რა არის იცით გარკვეულწილად, როდესაც არსებული ხელისუფლება სათავეში ვინც არის, უმრავლესობით და ხელისუფლებას ვინც ნიშნავს, ის ხელისუფლება, როდესაც წინა საარჩევნო პერიოდში თავის რესურსს იყენებს, სამთავრობო რესურსს იყენებს, ხო, ადმინისტრაციულ რესურსს არჩევნებში და გაყავს მერობის კანდიდატი, მაპატიეთ შემოკარგებოდა, მერი არ არის ის პოლიტიკური ფიგურა, რომ მასზე იყოს საერთაშორისო საგარეო და საშინაო პოლიტიკა დამყარებული. მან უნდა კაი ქუჩად დააგოს, მან უნდა ხალხს სკვერები უნდა მოუწყოს, უნდა ნარგავები გააშენოს და ასე შემდეგ. რატო იბრძვით მაინდამაინც, რატო იბრძვიან, რომ კიდე თუ არა მერიც უნდა იყოს მმართველი პარტიის წევრი? რატო
იმიტომ რომ თან განსაცდელი, იმიტომ რომ ეს ქალაქები, დიდი ქალაქები, რომლებშიც ხდება მერის არჩევნები, ამ ქალაქების მაცხოვრებლები საკმაოდ ბევრნი არიან და ამ ხალხს გინდათ რომ თავი მოაწონოთ, თავს ვერ აწონებთ ვერანაირად საერთო პოლიტიკით და ვისაც კარგი პროგრამა აქვს, ის მაინც გაუშვით ახლა. აი უკაცრავად რომ გაწყვეტინებს, ეხლა რაც შეეხება მერის არჩევნებს, ნუ ეხლა მე ამ ქალაქში დავბრუნდი 2 წელია და ცხოვრობ, ნუ ვაპირებ ცხოვრებას. ჯერერთი 2000 სიტყვით ვიტყვი, რატომ დავტოვე ქალაქი და რატომ დავტოვე ქვეყანა? იმიტომ რომ კიტოვანისა და ხაბულიანის ბანდები მიპირებდნენ დახვრეტას. და დახვრეტას ვამჯობინე გაცხრა. ხაბულიანის. კი, დიდი თემაა, დიდი თემაა და ახლა ეს ჩვენ მაგობრებს ამით თავს ნუ შევაწყენთ. ამიტომ ჩემ ასე ვთქვათ, ამ ორწლიან ცხოვრების პერიოდში, ნუ კატასტროფული რაღაცები აღმოაჩინე. აი ქალაქში მართლა ღმერთის წყალობით აი ვაჟა-ფშაველას ბოლოში ვცხოვრობ და იქ სუნთქვა შეიძლება. მე მაგალითად პირადად ხომ იმდენად ეკოლოგიურად სუფთა იყო ბელგია, ჰოლანდია, სადაც ცხოვრობდი 20 წლის მანძილზე, რომ აღმაშენებელზე, ბატონო ჩემო, დიდუბეში ბევრ ადგილზე, აი ფილარმონიიდან, აი ვარაზისხევის აშკარად გრძნობ რო სუნთქვა მიჭერს. ეხლა ამიტომ დაჯერებულია სმოგი, ჰაერი და იმიტომ საშინელებაა ეს. საშინელებაა. საცოფში რა საათობით დგომა. რატო ხდება ეს? ეხლა იცით რა, ველოსიპედს არ უნდა გამოგონება. აი ხა თქვენთან რომ მოვდიოდი, სამარშუტო ავტობუს ველოდებოდი და აი ახალგაზრდას ერთთან ერთად მოვდიოდი თქვენ თანამშრომელთან. კაი, 9:30 საათი ვიდეკი. ესე იგი, ყოველი მეორე მანქანა დავთვალე მოსიარულე მწვანე ტაქსი. ნებისმიერ ქვეყანაში ტაქსი ან არის გამოცხადებით, ან არის ტაქსის გაჩერების ადგილი. მე მესმის, რომ ჩვენი მოსახლეობა განსაკუთრებით ესე იგი რეგიონებიდან ჩამოდიან და ტურის პულს აკეთებენ. კი ბატონო, მაგრამ ქალაქი ისედაც გადატვირთულია. მოკლედ, ჩემი ინტერესი ამ არჩევნებში იყო გასულიყო მაგალითად, რომ ყოველას პროგრამა მოვისმინე, გავაანალიზე ალეკო ალესაშვილი. ეხა რატო? მან ძალიან გასაკვირი იყო ჩემთვის, მაგრამ ფაქტი ვიცი, რომ ლონდონის 12 მილიონიან ქალაქს 800 კაცი მართავს. და ბატონმა ალეკო ალესაშვილმა დაგპირდა, რომ 800 არაო, მაგრამ დაგპირდებით იმასო, რომ მაქსიმალურად შევამცირე ბიუროკრატიულ აპარატს. იქ ქონდა ამ ასე ვთქვათ დანაზოგით, ნუ სოციალური დახმარების, სოციალური პროექტებში ქონდა გადანაწილება გათვალისწინებული, მაგრამ რაც მომეწონა ძალიან, ეს იყო, რომ მან თქვა, რომ როგორც ლონდონში სხვადასხვა მუნიციპალიტეტის თანამშრომელი არ დადის იმით ჯიპებით ან სახელმწიფო მანქანა. საერთოდ ევროპაში იშვიათად თუ ნახავთ თუ სადღაც ახალგაზრდა ქალაქი. იმიტომ რომ ეკოლოგიურად ყველა სხვა მეორე პატარა მანქანა. ფულია უფრო ამღავე ვიწრო ქუჩებში. მოკლედ მუნიციპალიტეტის თანამშრომლებიო თბილისშიო ჩემი ჩათვლით ივლიან საზოგადოებრივი ტრანსპორტით. მაგრამ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა მოაწესრიგოთო და სხვადასხვა მოწესრიგების გეგმა ძალიან ასე ვთქვათ არ უნდა ისევ რაიმე აღმოჩენა ამას, ყველა დიდ ქალაქში სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მუშაობს, საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმ ავტობუსს აქვს თავისი ხაზი. იქ ვერანაირი ჭიჭიკო და ვერანაირი ტაქსი ვერ შევა. ეს ერთი. მეორე, მეტრო ღმერთის წყალობით რახან გვაქვს? მართალია მეტროს ყველა რეგიონი, აი გააკეში არ არის მესაწოლებით. დანარჩენი გზივი ქალაქი ღომში არ არის მარტო. მან თქვა, რომ არსებული რესურსი ვაგონების რაოდენობის გაზრდით, ინტერვალის შემცირებით მივახციოთ იმას, რომ მაქსიმალურად დავტვირთოთ მეტრო, მაქსიმალურად და მეტროსთან იყოს ის სამარშუტო ტაქსი იქნება თუ ავტობუსები იქნება, რომ გაიწოვოს მგზავრები. მოკლედ, პრესტიჟული გავხადოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მე უკვე
როცა ნახავრო საცობში დგომას, თუ საზოგადო ტრანსპორტი უფრო ადრე მიგიყვანს, მანქანის გასაჩერებელი ადგილების პრობლემაა ქალაქში, ხო? რაღაც ნაწილი საზოგადოების ვარ სიტყვის საკუთარ ავტომობილზე და ისარგებლებს, თქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტით. მოკლედ, მე რომ ეხლა ვინ? კალაძე თუ ელისაშვილი? ეხლა რატო არა კალაძე? კალაძეს ჰქონდა შესანიშნავი თანამდებობა. კალაძე იყო ვიცე-მერი. კალაძე მოვიდა ამ არჩევნებზე და თავისი პროგრამა წარმოგვიდგინა და თავისი პოლიტიკური პლატფორმა ისეთი ჰქონდა, რომ ვითომ ოპოზიციიდან მოვიდა. ვიცე-მერს არ შეელო, თუ ეს უპატრონო იყო ეს ქალაქი და ეკოლოგია რო კატასტროფული იყო. ვიცე-პრემიერი უკაცრავად, ვიცე-პრემიერი იყო. და კალაძემ არ მიიღო ის ინფორმაცია, რომ ინგლისელმა, რა ქვიან, მოქალაქეები, ინგლისელები გააფრთხილა, რომ თბილისში თუ მოხვდებით და საქართველოში, რა ქვიან, ტურისტად, ტუალეტი და ამბავი უნდა მოათავოთ თქვენ ნომერში, თორე ქუჩაში და გარეთ ტუალეტი არ არის. ეს არ გაუგიათ, კაცო? მარტო ჯიპებით შეიძლება იარო მთელი დღე და ვერაფერი ვერ შეამჩნიო ამ ქალაქში? მეორეც, ათევსცენ ბატონო დიდი ფეხბურთელი იყო, დიდი სპორტსმენი იყო, მაგრამ დღეს მდარია საქართველოში ფეხბურთის კალათბურთი კრიზისშია. ერთი ჭიდაობა და რეგბი, ხო? და ისიც იმ ბატონი ივანიშვილის წყალობით თუ არ ვწდები აფინანსებსო, როგორც გავიგე. სპორტის მინისტრობა რა ცუდია ამ ქვეყანაში? ყველაზე ეროვნული იმ ფეხბურთით გახდა მილიონერიც და პოლიტიკოსიც, ხო? შვენივრად. სპორტის განვითარება და ამ ახალგაზრდობის, ესე იგი, გამოყვანა იმ ბურანიდან, ხა არ დავწრულმანდები და არ დავიწყებ. ახალგაზრდობის ჩართვა აქტიურ სპორტში, აქტიურ ცხოვრებაში, ეს არ იქნებოდა განცილებით პრესტიჟული? მაგრამ თბილისის მერის სამწუხაროდ ძალიან კარგად ჩანს, რომ აქ სხვა დიდი ფული ტრიალებს და სხვა დიდი მანიპულაციები უნდა ჩატარდეს. სპორტს რაც შეეხება, თქვენ გახსოვთ და ალბათ იცით კიდევაც და გახსოვთ ეს ამბავი, რომ სულ ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 1-6 წლის წინ, ფუნქციონირებდა ლაგუნა ვერე. ხო, აი ბატონო. იღებდა ბავშვებს აუარებელი რაოდენობით, იქ იყო სპორტულ გამაჯანსაღებელი უზარმაზარი საწყალოსნო სასპორტო დაწესებულება, სადაც პატარა ბავშვები ნებისმიერი ასაკის და დიდები და სპორტსმენები და აკაშენოს მერცხს უყალან და ეს ადგენდა დაუკეთეს თბილისს. ხო და ასეთი კაცი ბავშვები გამოუშვეს გარეთ, ზუსტად ივანიშვილმა შეიძლება და დაკეტა არცანგრევს დატოვა ტერიტორიად, ისეთ ტერიტორიად, რომელშიც ვეფხვები ჭამენ ხალხს. ხო, აგერ ბატონო, ეხლა გამახსენდა კაცო, ესე იგი ეს არახალია, ძველია, მაგრამ ნუ ალბათ არის ის ჩვენმა მაცხოვრებლებმა და ბატონმა კალაძემ ეს ზეპირად იცის. ბელგია, ჰოლანდიის პატარა სოფელშიც კი 4-5 სტადიონი ერთმანეთზე გადაბმული. ერთმანეთზე. რო იქ ბალახი რო გაითელება ერთზე, მეორეზე გადადიან და ასე. 4-5 სოფელშიც კი. ესე იგი, ამაზე საშურს საქმეს რას გააკეთებდა? მართლა იქნებოდა სათაყვანებული პიროვნება. ერისთვის, რომ სპორტისტვის მიეხედა, ახალგაზრდობის გაჯანსაღებისთვის მიეხედა და რა ქვიან, სასურავ აუზები იქნება ეს თუ ფეხბურთი იქნება თუ ჭიდაობა იქნება, ჭიდაობა დღეს კიდე დონეზეა თუ რეგბი იქნება და ეს უფრო თვალსაჩინოდ გახდიდა მის პიროვნებასაც, ქვეყანასაც მეტად წაადგებოდა და რას ეჭიდაობოდა იმ შეყვარებულ კაც თბილის ქალაქ თბილისზე ელისაშვილს მაგალითად. რას ეჭიდაობოდა? და ეხლა მინდა აი ის რაც დაუბრუნდე იმ თემას, რომ ხალხო, ეხლა ბოიკოტის თემა მოდი ცალკე გავარჩიოთ. მეცა ვარ ფაქტიურად გარკვეულ პირობებში, მე როგორც კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენელი პრინციპში ბოიკოტს უნდა უჭერდე მხარს. მაგრამ ამ სიტუაციაში, როცა ქალაქს ჭირდება პატრონი, ხო? ამ დროს უნდა გადავდოთ ჩემი საზრით. ამიტომ ვთქვით ჩვენ, რომ ეს ის არჩევნები არ არის, რომლის ბოიკოტირება ქვეყანას რამეს მოუტანს. რა თქმა უნდა.
ეს ის არჩევნებია, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ეს იგივეა, რომ კორპუსში კორპუსი როდესაც ირჩევს კორპუსის თავმჯდომარეს, რომ წყალი ჩამოდის, ის ჩამოდის, რომ ამას მუაბას ბიუროკრატიული თავი მუაბას ამას. ეს ხომ პოლიტიკურ წამსზე არ აისახება ადამიანის, არა? აქ ბოიკოტირება, ამიტომ არის, რომ მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ უმციფარი არის, თუმცა სულ პოლიტიკაშია ეს ჩვენი ხალხი ჩართული, მაგრამ მაინც პოლიტიკური უმციფრობა. აი ბოიკოტი საპარლამენტო არჩევნებში უნდა შემოკარგებო, იმიტომ რომ ზუსტად ის პარლამენტი არასწორ და არა კანონიერ კანონებს ღებულობს და საქართველოსთვის უარგის. ოდე ეს თემა რო დავამთავროთ და მეუბრუნდეთ სხვა თემებს. მე მინდა ჩემ ახლობლებს, ჩემ ნაცნობებს მივმართო, რომ მომავალ წელს, ან მომავალში მაინც, გესმით? თუ თბილისში უნდა მიცე ხმა და ჩაწერა გაქვს თბილისში, ხომ? კეთილი უნდა ინებო, 2-1 საათი დაკარგო, დილით ადგე და მიყვიდე მაქსიმალურად რაოდენობა უნდა მივიდეს, რომ ქალაქში სწორედ ავარჩიოთ ისეთი მომავალში ხო იქნება კაცო კანდიდატები, ისეთი მერი, რომელსაც აშკარად ეთყობოდა, ეხლა აშკარად ეთყობოდა, რომ უკეთესი პროგრამა ჰქონდა ელენე ხოშტარიასაც, უკეთესი პროგრამა ჰქონდა, მიუხედავად ჩემი პოლიტიკური არა, ასე ვთქვათ, მიმზიდველობისა, ვაშაძეს. და ბატონი კალაძე საუბრობდა რაღაც ზოგადი ტერმინებით და ზოგადი ფრაზებით. ერთი მომენტიც არის ჩემო არჩევნებზე უნდა მივიდეს ყველა ქალაქის, იქნება თბილისის თუ თელავის, მაგ იქ ჭედვა უნდა იყოს, რომ ნემსის ყუნჩში უნდა გაატარო შენი მომავალი მერი, რომ რას გაუკეთებს ქალაქს თუ სოფელს. საქმე იმაშია, რომ აქ ჩვენ ეს ნორმალურ ქვეყანაში უნდა ხდებოდეს ესე, ბატონო, მაგრამ რასაც ვერ გავხდებით ნორმალური თუ რაღაცი დარდავიწყეთ. საქმე იმაშია, რომ თვითონვე აპრიორში ქალაქ თბილისის მერი, ქუთაისის მერი, იგივე თელავის მერი, ეს არის ქალაქები, დიდი ქალაქები. ეს ფიგურები არიან უკვე პოლიტიკური ფიგურები, მოიაზრებიან პარლამენტის მიერ და ზუსტად ამიტომაც ხალხი, ვინც ბოიკოტს უცხადებს, ხო, ისინი, მე მინდა რომ გარკვეულწილად ისეთს გავამართლო იმ ამბავში, რომ ისინი ფაქტურად კალაძე, აი თქვენ კარგად ახსენეთ, რომ იყო ვიცე-პრემიერი, რომელსაც შეეძლო ყველა ბერკეტი ეკავა ხელში, რომ იგივე თუნდაც ნარმანიესთვის ეთქვა, რომ იგი მილიონ ხელს რო დაპირდი ამ ხალხს, 100,000 მაინც დარგეა რა, შეკაი ადამიანო, შეეძლო ამისმა, იმიტომ რომ ვიცე-პრემიერი ხარ, ვიცე-პრემიერია და თან შენივე გუნდის, შენივე პარტიის წევრი არის მერი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ერთიანობაშია, ამიტომ არის, რომ კალაძე იკიჭდება თუ იკიჭდება თუ იკიჭდება, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. შეპირები ძალიან ბევრს ფირდებიან ყოველთვის, ყოველ არჩევნებზე, მაგრამ არავინ არაფერს არ ასრულებს. არ მგონია, რომ რამე ძალა ეგრძნო დაუშვა თვითონ ელისაშვილს, ის გადაყვებოდა ძალიან ბევრ ჩხუბს, დავიდარებას, თუ მოისურვებდა ამ ხაზების გატარებას. აქ რაღაცა მოჭადოებული წესია, მაგრამ მე პასავა დაურეკე და შევხვდი და აი ეგ რასაც თქვენ ამბობთ. აი უთხარი რომ ჩაიძირები, შეიძლება ის იმდენად ანთებული იყო ეს კაცი. გასაგებია ქალაქი ახალგაზრდობიდან გამომდინარე. იმდენად ანთებული იყო და იმდენად უყვარს ეს ქალაქი და იმდენად მონდომებული იყო, რომ ბევრ ამას გააკეთებდა. კი ბატონო. ყოველ შემთხვევაში ის რომ ტრანსპორტი მოწესრიგდება, ვთქვათ, აი გამწვანებასთან დაკავშირებით, მართლაც კატასტროფულია ხალხო. რა ხდება სპორტის სასახლის გვერდზე? იქ უკვე მოხდა. 14 იქ უკვე მოხდა. ხო, რა მოხდა? ხო, საშინელება. ესე იგი, თურმე თბილისში დღეს ერთულ მოსახლეზე 3 კვადრატული მეტრია გამწვანების წილი. კაცი თავისი გეგმით, კერძოდ რა გეგმაა ეს? აი რკინიგზა რომ გადავა ცენტრიდან შემოვლითი რკინიგზა, იმ
ტერიტორიის გამწვანება და რეკრეაციული ზონის შექმნა. Ну იქ ძველი ქარხნების იქ 31-მდე ქარხნის მიდამოებში არის ნაძალადებში არის თურმე რაღაც დიდი ქარხანა, რომელიც აღარა მოქმედებაში. მოკლედ არ გამონახული აქ რაღაც კონძული მონახა ასევე მტკვარზე. ელმავშენებელი ქარხანა. ხო, ელმავშენებელი ქარხანა, ელმავშენებელი ქარხანა. აპირებდა რეკრეაციული ზონების შექმნას. ესაა დღეს ამ ქალაქის გადარჩენის ერთ ჰაერი გვაქვს მოკლედ საერთო რა. მე არ მესმის ახლა ბატონ მილიონერებს ალბათ აქვს ისეთი კოსმოსიდან კონდენსიონერი აქვს შეიძლება ჩამოყვანილი და სუნთქავენ კაი ჰაერს, არ ვიცი. შეიძლება აქვს, არ ვიცი, მე არ ყოფილვარ მაგათ სახლებში, მაგრამ ფაქტია, რომ ჰაერი გვაქვს საერთო. დიახ, ბატონო. და უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ გამწვანება იყოს. დაცული იყოს, ახლა აშენებენ, მე რამდენიმე უბანში ვნახე. 18-24 სართულია სახლებში, პარკინგი არა აქვს. რა თქმა უნდა. სამ დაიყონოს მანქანა. ერთ-ერთი ესეთი მშენებლობა მიმდინარეობს. და ასეთებს უკაც ძეგლის წინ. ასეთ მშენებლობებს დაბლოკაო, რომელსაც არ ექნება ნორმები შესრულებული. არ ექნება გამწვანების ზოლი, არ ექნება პარკინგის რა ქვია პროექტი. ასეთ პროექტებს მანქანა. ხო და აგაშენაც ხვერცმა წინასწარქვია ის რეჟისი გაკეთება ისიც ეთყობა დაბლოკა იმ მაფიამ, რომელიც დღეს მევახშე ბანკირების დამადობით მართავს რა თქმა უნდა ბიზნესს და მართავს ვითომ ეგრეთ წოდებულ ეკონომიკას რა. ბატონო იური, არის ეგეთი ქუჩა, მარიჯანის ქუჩა, რომელზეც მე ხშირად მიწესხობენ. მის გავლა ეს ვაჟამშაველას ძეგლიდან ქავთარაძისკენ ეს ქუჩა. ხო, ხო, ვიცი ეს ქუჩა. მან არის ერთი სკვერი, იქ არის 8 სართულიანი კორპუსები ძველი აშენებული, კვარტლებში ვიძახი. და სკვერი, რომელიც სკვერსაც მე ჩემი სამსახურიდან ყოველდღე უყურებ ხოლმე რა და მიხარია რომ არის ესეთი სკვერი, სადაც უნდა სადაც ზაფხულში გავდივარ და ხიშ-ხიში ვიგები. ეს სკვერი მაინდამაინც ბევრ შეკეთებას არაფერს არ საჭიროებდა. უცბად მოვიდნენ გაზაფხულზე. დაახლოებით თვენახევარი იმუშავე სუდაანგრიეს, იქაურო ვიძახი, რასაკეთებენ კაცო ეს ხალხი რა და გავედი და შევეკითხებ სამუშაოთა მწარმოებლებს, რასაკეთებენ ხა? უნდა გავარემონტოთო. ამოიღეს ბარდიურის ქვები, ბაზალტის ბარდიურის გრანიტის ბარდიურის ქვები, წაიღეს, დატვირთეს, წაიღეს. მოიტანეს ისეთივე ბარდიურის ქვები მეორე დღეს და ისე ჩაალაგეს. ბიჭო, მეოთხარი, ამას არ ჭირდება პული გააკეთოს რა. აი, უყურეთ, რას დავაგვირდიცი, აკეთებენ იმას, რაც უკვე გაკეთებულია და გაკეთებას მაინდამაინც აიხანი კიდე არ საჭიროებს. ისევ იმას აკეთებენ, მაგრამ რაც გასაკეთებელია, იმას არ აკეთებენ. აი, მაგაში გეთანხმებით, მაგრამ მე ახლა რახან ვაჟობშავილას ბოლოს ხოვრობ, არ შემიძლია დაუკარგო მერიას და ბატონ ნარმანიას ის, რომ ვაჟას ძეგლიდან იქ ძალიან კარგი სკვერია, სხვა შორის აი ის ადგილი მაგონებს რაღაცა ევროპულს რა, კარგად არის გაკეთებული. შუა ის ზოლი ვაჟას ძეგლიდან ბოლომდე და მეტროს მშენებლობა. მეტრო გახსნეს ხო? ამდენი წელია, კი 16 ოქტომბერს გაიხსნა. კარგად არის გაკეთებული 4 ამოსასვლელით და სხვადასხვის იქ არის კიდე სანდროეულის ქუჩა, ეს აერთებს ვაჟებშაველას და იმისი, რა ქვია, ხეივანია იქ. სანდროეულის ქუჩა ქვია, რომელიც აერთებს ვაჟებშაველას და ნუცუბიძის ქუჩას. და ეს ხეივანი არის ძალიან კარგად იყო გაკეთებული, სხვადასხვის წინვალეთ იყო გაკეთებული. საპატრიარქოს წინ ცოტა ნაკლებად იყო გაკეთებული, მაგრამ 2 წელს წინ გააკეთეს. მაგრამ აი 2-3 თვე აი კი ანუ ნუ რო გავივლიდი და ვიღაცას ფეხით მოსიარულეს დავინახავდი, მე ვნახე რატო გადადიხარ. მაგრამ მე დავიყალე რა. თვითონ გადათელეს რა ხალხმაც. ეხლა ისეთი კარგი აღარ არის, იმიტომ რომ გადათელეს, თორე გაკეთდა, რაღაცა მართლაც გაკეთდა. ასე ის არ უნდა დაუკარგოთ. მაგრამ ეხლა რაც შეეხება კატასტროფულ საწობებს, რაც შეეხება მაგის შევა, ნაბის კატანას, რაც შეეხება მე ესე ვიტყოდი, ზოგადად ქალაქის დანაგვიანებას. თბილისი არის, თბილისი არის დიდი ჯარტის ნავსადგური. უსადგე ამ ჯარტი იპოვეს ევროპაში, იაპონიაში, ამერიკაში, ყველაფერი თბილისში ჩამოვიდა.
ისეთ ჯარს ისე. ო ძალიან მტკივნებული იქნება ბატონ ზაქარია. ძალიან მტკივნებული იქნება. 5 წელიწადი რატო ელოდნენ ტექნიკური დათვალიერებს? ხალხო, როგორ შეიძლება ეხლა თქვენასაც ამბობ, მე სწორედ ვიცი ქართველების დიდი ნაწილი ჩამოდიოდა ევროპაში და ყიდულობდა ამ ყველაზე იაპ მანქანას. ყველაზე იაპ. და ამ ყველაზე იაპ მანქანას აქ ყველაზე მოუწესრიგებელი სწორედ ის კატალიზატორი. და თურმე იმ მოუწესრიგებელ კატალიზატორსაც კი ხსნიდნენ, აბარებდნენ და 50 დოლარად თონებში. ესე იგი დღევანდელი მანქანების, განსაკუთრებით ძველი მანქანების 80%-ს არ აქვს კატალიზატორი, რომელიც ფილტრავს იმ საშინელებას ქსნის. და ეხა იანვარში უნდა გაიაროს ყველა. ხუთი წელიწადია შეიძლება გადადო ტექნიკური დათვალიერება, რომელიც სავალდებულოა და სავალდებულოა აი სწორედ გაიზომოს ის გამონაბოლქვი, რამდენად აჭუჭყენებს ქალაქს. მოკლედ, კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მე ვახშე ბანკირებს, მილიონერებს, ვისაც ევალება ეგ საქმე, შევახსენებ, რომ ჰაერი გვაქვს საერთო. კი ბატონო. ჟანგბადით სუნთქვა გვინდა ყველას. კი ბატონო. ა თქვენ კოსმოსიდანა გაქვთ ისინი, ნუ ბოდიში რა. მასეთი 1% შეიძლება იყოს და 99%-მა რა დავაშავეთ? მაგისტრის გიხდით ხელფასებს, მერიის თანამშრომლებს გადასახადებიდან, რომ ესე იგი მოაწესრიგოთ ქალაქი. კი ბატონო, მე ვიმედოვნებ, რომ ამ ჩვენს გადაცემას ვიმედოვნებ, კი რა, აუცილებლად ალბათ მოусმეს დღევანდელი ახლა დარჩეული მერი და გაითვალისწინებს ბევრ ამეებს და ჩვენი გადაცემიდან და აი ნახოთ ახლა ესაც ვიტყვი. ჩვენს მერს, ეხლა მოკლედ მერს უნდა ვინც უნდა შევიდეს, ჩაიბარა, ჩაიბარა და ვინც უნდა შევიდეს მოკლედ. არავინ არ უშლის კარგი იდეების თუ მის მოწინააღმდეგე არჩევნების პერიოდში ქონდა უკეთესი რაღაცა და მოეწონა ის იდეები. არავინ არ უშლის ამ იდეების დახორციელებას. მაგრამ ერთი იდეა გამიჩნდა. სხვათა შორის იკადროს ჩამოვიდეს ჯიპიდან, არის მინი კუპერი, მაგას კოლექცია ქონია მანქანების, იაროს პატარა მანქანა და ამით მაგალითს მისცემს ის რა ქვია, რა გამახსენდა. მე არ მესიზღება და არ მეშურს ვიღაცას რომ ჯიპი ყავს, მაგრამ ჯიპით გრიალი შუა ქალაქში, ნუ ეს არის მეგეთყვით 4ჯერ მეტი დაბინძურება ქალაქის ვიდრე ის დაჟე 10ჯერ მეტი ვიდრე ის მინი კუპერი ზირფასო მეგობრო დაბინძურებს. ზირფასო მეგობრო ბატონო იური, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში ხო არის სიგარეტის მოწევა აკრძალული? ხომ არ არის კარც კარტონა თითლება და საერთოდ შენიშნავს მიიღებ ადამიანი, რომ იცი მე არ ვეწევი სიგარეტს, ჩემთან ერთად მოეწევი რა? ხო, მაგრამ მოდი ახლა ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ სიტუაციას. ის ერთი ადამიანი სიგარეტს როეწევა იმ ოთახში, ხო? ის იმაზე მეც ზიანს იმ პასიურ წევლს არ აყენებს, რაც რასაც ხო, არამწევა. ზვირფასებო, 16 კილოს იწონის ქალი ზოგიერთი, ტონა ნახევრიან და 5 ლიტრა ნახევრიანი ჯიპებში შედან 16 კილოზე მეტი არ იქნება, კაი ინდა ორი ზონა იქნება, მეტი არა. 7 კილოიანი ერთი ზღინტლიანი ბავშვი უზის მანქანაში საცობში დგას ვიწრო ქუჩაზე, აქეთ გასასვლელი არ არის, აქეთ გასასვლელი არ არის. სამხრივ მოძრაობაში შუქნიშანზე დგას და ჩართული მანქანით მე ფეხით მოსიარულე თუ ვარ. რატომ აყენებს ეს ზიანს უფრო მეც? ჩაჯდეს 1 ლიტრიანი მოტორიანი მანქანაში კაც. თბილისში შემოკარგებო რომ გადმოხედოთ მთაწმინდიდან. მე ამასია შვილიშვილი მყავდა აყვანილი იქა და იქა გადმოხედე შუა დღისით, გავგიჟდი 100 მეტრაში სახურავი ვერ დავინახე სახლის, არ ჩანდა ის ციტელი სახურავები ზემდან რომ გადმოიხედები, აღარ ჩანდა, ბუნდოვნად რაღაცა ჩანდა, სმოგშია მთელი ქალაქი. ხო, ეგ მე აი ამ მანქანებს რაც უფრო მეტი აქვს მოტორის მოცულობა, მოტორის მოცულობა მით უფრო წვავს ხო მეტი აქვს რა. უფრო მეტად აბინძურებს, ხო? მე ეს შეიცავს 1000-ნაირ კანცეროგენს, მე პროფესორი ონკოლოგი გახლავა. კანცეროგენს ყის ორთხულს შეიცავს, რომელიც პირდაპირ ღვიძლზე და მამაკაც თიკმელების და სათესლეების პირდაპირ ერთ-ერთი გამომწვევია. აი პირველი სიმსივნის.
უბედურება ეგ არის, გეთახმებით და მაგას მიუმატეთ უხარისხო ჩვენი ბენზინი. ჩვენთან ერთად სიგარეტი არ მოგწიო. თქვენც მეცით პატივი რომ ამ ქალაქში მეც ვცხოვრობ, ხო? მოკლედ თუ ვინმეს უნდა რომ ამ ქალაქში რაღაც ეს რიგი დამყარდეს, ხო? ეხლა აი სწორედ კარგი იდეა იყო ელექტრომობილებზე გადასვლის, მაგრამ ეგ ისეთი პერსპექტივაა, მე სიმართლე გითხრათ, გაოცებული დავრჩი. 2 წელი არ ყოფილვარ უკან როტერდამში, წელს შავედი და საოცრება მნახე. 2 წელიწადში 70% ავტომობილების პარკის თვითონ როტერდამში არის ელექტრომანქანები. ეგ თვალში საცემი იყო იმდენად, რამდენადაც ძალიან ბევრი ელექტრომობილის გასამართი ისინია, რა ქვია, ადგილები. მერე იმდენად დამაინტერესა ამან, რომ შევედი მერიაში და მოგზალებულად ვიკითხე, რომ ასე რა პროექტი აქვს და როგორ მოასწრეს და აიქ მითხეს, რომ უკვე 2 წლის მანძილზე 70% თავიანთი პარკის გადავიდა, მაგრამ იქ პატრიოტული ისიც არის, რა ქვიან, მოტივი. ხო, თან იაფიც უჯდებათ ახლა სად ელექტროენერგიის ელექტროენერგიის საფასური და სად კიდე ეს მაგ მარტო ეკონომიური ეფექტზე არ არის. ეკოლოგიურიც, ეკონომიურიც, ეკოლოგიურიც. რა თქმა უნდა. ხათრიჭებენ ახლა ბატონო იური, რომ ჩვენ უნდა რეკლამაზე გავიდეთ. ზეიფას ტელემაყურებლებო, მე კიდევ მინდა ერთხელ შეგახსენოთ რეკლამაზე მანამ გავალთ, ჩვენი საქველმოქმედო ტელეფონის ნომერი არის 09-01-40-47 და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თანადგომისთვის. მალე დაუბრუნდებით. Sicilis pro da carico, quel canale se borro.
მათქმევინეთ. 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 Sidney Bechet. All those boys gonna step aside when they hear this old X Gator play. Listen. Oh, yeah. When I'm human, as I hope to be, I'm gonna blow this song till the cows come home and everyone's gonna bow down to me. Thank you, thank you. Oh, thank you. I love you too, baby. ფასტელე მაყურებლებო, რეკლამა გაიარა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ჩვენთან ერთად იმყოფებით და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი მაყურებელი შემოგვიერთდა და ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას მათთვის, ვინც ამ დროს შემოგვიერთა ჩვენ ეკრანებთან. მოგახსენებთ, რომ მე გადაცემა არის რუბრიკით რეალური ანალიზი. აქტუალური საკითხი კი არის არჩევნების საკითხი. ეხლა ხანს 2017 წლის 21 ოქტომბერს ყველა კარგად ვიცით, რომ ჩატარდა ადგილობრივი არჩევნები და პარალელურად მერიც ავირჩიეთ, საკრებულო ავირჩიეთ და დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ყავს ბატონი იური ბურკაძე, უზენაესი საბჭოს დეპუტატი 1991-92 წლების მოწვევის პარლამენტის უზენაესი საბჭოსი და პარლამენტში მეცნიერების და განათლების ქვეკომისიის თავმჯდომარე. ბატონო იური, მოდით საერთოდ შევეხოთ არჩევნებს. ეს მერის არჩევნები განვიხილეთ ჩვენ და ადგილობრივი არჩევნები დღეს როგორ ჩატარდა. ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ გარკვეულწილად გაყალბებული არის, ალბათ ან არ არის გაყალბებული, არ ხალხის მოსაზრებას ვიძახი, ფეისბუქის, სოციალურ ქსელების ქსელებში არსებულ მოსაზრებას ვიძახი, რომ გაყალბდა, რომ ვიძახი, რომ არ გაყალბდა. ამით ეხლა ჩვენ ვერაფერს ვეღარ შევჭვით, ეს გაყალბებულია თუ არა. ყოველ შემთხვევაში ის პარტიები, რომლებმაც სხვა მერობის კანდიდატები წარადგინეს და ის დამოუკიდებელი კანდიდატის, რომელიც თქვენ არ ერთგის ახსენეთ ჩვენს გადაცემაში, ყოველ შემთხვევაში არაფერზე არ მოუმოქმედებიათ და არაფერს არ მოქმედებენ, ანუ შევეგუეთ. მაგ ახალთ კიდევ დავიცდით 4 წელიწადი, როგორი მერი გამოდგება. მაინც მაქნას, რომ რისი ეჭვიც აქვს მოსახლეობას, რომ მაინც და მაინც ძირითად არაფერი შეიცვლებაო, ბევრი ამას ფიქრობს. ვერ მაქნას, რომ აყვავდეს ამ მერობაში, მის პერიოდში ეს ყველაფერი. მე საერთოდ მინდა არჩევნებს შევეხო. არჩევნებს ბევრი ადამიანი უწყადებს ბოიკოტს, ყველა არჩევნებს, მაგრამ მე ჩვენ წერან ვახსენეთ, რომ ბოიკოტი თუნდა გამოცხადდეს, ალბათ ყველაზე უფრო უპრიანია ბოიკოტის გამოცხადება საკანონმდებლო, უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოებთან, პრეზიდენტების და ასე შემდეგ, მათ
არჩევნებზე გამოცხადდეს, იმიტომ რომ ეს საოკუპაციო ადმინისტრაცია ირჩევა ხოლმე ყოველთვის პერმანენტულად 92 წლის მერე. იმიტომ რომ მაშინ დადგინდა და ამას არა პროტესტებს, არც შევარდნაძის ორი მოწვევის პარლამენტი, არც სააკაშვილის ორი მოწვევის პარლამენტი და არც ესენი უკვე მეორე მოწვევის პარლამენტის ხალხ უკვე და არა პროტესტებენ იმ საკითხს, რომ არაკაცო არა ვარჩევს საოკუპაციო ადმინისტრაცია, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან ვინც არიან, იმიტომ რომ გამგრძელებლები არიან შევარდნაძის, ზუსტად იმ კიტოვანის, იმ ჯაბაიოსელიანის, იმისი და მე ამ ოთხეულში კიტოვანი, ორი თენგიზი, ჯაბა და პლუს შევარდნაძე ფაქტიურად აქვე ვიტყოდი გია ჭანტურიასაც აქვე ვიტყოდი ძმები რურუები ზუგინ ჭანტურია ზუგინ ირაკლი წერეთელი და რა ვიცი რამდენი კიდე 90-11 წლის აგვისტოში დღეს მაგათ უკასრო ცნობად სახებს ეძახიან კი ბატონო 91 წლის აგვისტოში აგვისტოში არა სექტემბრის დასაწყისში საგანგებო სესია მოიწვია საქართველოს პრეზიდენტმა და იმაზე სიტყვით გამოვიდა, მე მახსოვს ეს ფაში. გაცილებით და ბევრად ახალგაზრდა ვიყავი, თუმცა დაინტერესებული ვიყავი ყოველთვის საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებით და მე მახსოვს, რომ მაშინ სელი სიტყვა წარმოთქვა და იმ სიტყვაში ზუსტად YouTube-ს ისდევს ეს ყველაფერი. მაშინ დელი მისი სიტყვა ჩაწერილია, რომელიც იძახის. ამ დღეს ჩვენ როდესაც აკვსხედავთ რამოდენიმე მეტრის მოშორებით ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ტარდება რაღაცა კონგრესის სტომა, ატარებენ იმას საქართველოს მოღალატეები, დამოუკიდებლობის მოღალატეები, არ უთქვია მას საქართველოს მოღალატეები, საქართველოს დამოუკიდებლობის მტრები და ამ კონგრესზე მონაწილეობას კონგრესის მუშაობაში მონაწილეობას იღებდა მაშინ იქსიაც არის გამოქვეყნებული ახლა დასამალი მაგ დღიდან დაიწყო საქართველოს ოკუპაცია. მაშინ თქვა, რომ ზედ გამსახურდიან თქვა ეს, რომ დღეს საფუძველი ეყრება საქართველოსი ორ ხელისუფლებიანობას და ეს ორ ხელისუფლებიანობა საქართველოსი გრძელდება, ჩემო კარგებო, არ არის ეს. კი ბატონო. ახალი ამბავი, იმიტომ რომ მე დასაწყისში ჩვენი საუბრის დასაწყისში რომ უზენაესი საბჭოს არ თვითდაშლა გამოუცხადებია, არც არავის არ დაუთხოვია, არც პრეზიდენტს არ გაუშვია პარლამენტი. ეს ხალხი, ლეგიტიმური ხალხი დღესდღეობით კაბინეტებს გარეთ ხართ და კაბინეტებში შეხედა, მე სხვა სიტყვას ვერაფერს ვერ ვარქმევ, დამპყრობლები. ეს ეაკეთებდა, მაგრამ ერთი საოცარი რაღაც არის, რომ მე ადრე სხვა გადაცემებშიც ვახსენებ და ძალიან ხშირად მეორებ ამას, რომ გიტლერი რომ გიტლერი იყო, როდესაც საფრანგეთში, გინდა ბელგიაში, გინდა იუგოსლავიაში, სადაც სარაევოში, სადაც კი შევიდა ეს კაცი და დაიპყრო იმ ხალხს. ირონია შეიძლება ჩამთვალოს ვიღაცა, იმ ხელა დიდ პატივს ცემდა კიდევ იმ დამპყრობელ ხალხს ამათგან განსხვავებით, რომ მათ არჩევნებში არ ეძახდა, მოდით ბიჭო და ამირჩიეთო კაცო. ამათ დაიპყრეს ქვეყანა, მოვიდნენ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებით, უცხო ქვეყნის სამხედრო ძალით, აქ ბალტინის არმია მუშაობდა და მოქმედებდა, ხო, რაზეა საუბარი. და უცხო ქვეყნის ადგილობრივი უცხო ქვეყნის აგენტურული ქსელით, კიდე ქართული გვარსახელებით, მაგრამ უცხო ქვეყნის აგენტებით ჩაიგდეს ეს, დაამხეს ის ხელისუფლება, ეროვნული ხელისუფლება ხალხმა, რომელმაც აირჩია ეს ძალიან მაღალი პროცენტებით, 90% თითქმის, ხო, 97%-მა მისცა ხმა მაშინ ზედ გამსახურდიას პრეზიდენტობას. მე პრეზიდენტად, ოკეი, 97%. ხო. ხო და ამ 97% მოსახლეობას იმ 13%-მა, რომლებიც აბსოლუტური აგენტები იყვნენ. აი 13-ც არ იყო, იყო 3% არც კი. აი იყო აყოლიებული ერთად, ხო, იყვნენ ის 13%. დაამხალს ეს დემოკრატიული უფლება წაართვეს, გამოიყვანეს კაბინეტებიდან, გამოიყვანეს შენობებიდან და შევიდნენ თვითონ დასხედა. უნამუშოდ კიდევ
თან როდის, როდესაც საქართველოში მიმდინარეობს ორი დიდი ფრონტი, აქეთ სამაჩაბლოში, იქეთ აფხაზეთში 92 წლის შემოდგომაზე ირჩევენ პარლამენტს. ყველანაირი საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევით. Და ამის გამგრძელებლები არიან დღევანდელი ხელისუფლებაც, ამას წინანდელი ხელისუფლებაც. მემკვიდრენი არიან. Თან უყურეთ რა საოცარია. ორ-ორი, როგორც კონსტიტუციაში წერია, ორ-ორი ვადით, ორი ყველამ უნდა ამოცუროს ეს ორი ვადა და მე მინდია. ანუ რისი თქმა მინდა, თუ ბოიკოტია გამოსაცხადებელი, ალბათ სხვანაირად უნდა იფიქროს ერმა და ერი უნდა გაერთიანდეს. ორი და სამი კაცი ბოიკოტის ანდაზაც არის. ერთი მერცხლის ჩიკ-ჩიკი გაზაფხულს ვერ მოიყვანსო, ხო? ამიტომ მინდა რომ აი ამ ძველ არჩევნებსაც შევეხოთ. ძველს კი არა, ერთადერთ ნამდვილ არჩევნებს, რომელიც ჩატარდა მაშინ 90 წელში და 91 წელში მერე საპრეზიდენტო არჩევნები და ასე შემდეგ. რა სულისკვეთება იყო ბატონო იური? შევადაროთ, აი ამ პერიპეტიებიდან, აი ამ დღევანდელი დღიდან, გადმოსახედიდან, შევხედოთ მაშინ ის მაშინდელი არჩევნები იყო თუ არა მართლა საყოველთაო ზეიმი. და არანაირი გაყალბება არ ყოფილა? რაზეა საუბარი? ფაქტიურად ესე იგი მაშინ კომუნისტური პარტია ძლიერი იყო და კომუნისტური პარტიის ოჯახებმა და წევრებმა მოქცეს ხმა. ბატონო, და ამას არც ვარ ყოფდნენ. მართალია კომუნისტებმა წინ პარლამენტში შეიყვანეს 65 კაცი. კი, მაგრამ ზოგადად დამოუკიდებლობას და რეფერენდუმს გაცილებით მეტმა პროცენტმა დაუჭირა. 90% მივიდა რეფერენდუმზე. 90% მივიდა დამოუკიდებლობის რეფერენდუმზე და აქედან დამოუკიდებლობას ხმა მისცა 97%. 97 და 8/10. ო, დაჟე. და თქვენ წარმოიდგინეთ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი აი ეს აღმაფრენა რო იყო და დამოუკიდებელი გახდა ქვეყანა, აი სწორედ ეს კი არისო სამხედრო გადატრიალება, რომელიც მე შევარდნაძემ შეაფასა. შევარდნაძემ შეაფასა ის 90 სამხედრო გადატრიალება არ ყოფილა. ესე უნდოდა. ეს იყო ოკუპაცია იყო ფაქტიურად. დიახ. ეს იყო შევარდნაძის ხელით, ეს იყო სერგო ორჯონიკიძე ნომერი 2, რომელმაც მოახდინა იგივე რაც 21 წლის 25 თებერვალს. ფაქტიურად ეგ იყო. უბრალოდ შეფუთული იყო ეს პროცესები, შეფუთული იყო კიტოვან იოსელიან სიგუა, კიტოვან იოსელიანის და ხედრელის ბანდების იმის ხელში, რა ქვია. აი შემდეგ რა მოხდა უყურე? სააკაშვილმა სახელმწიფო გადატრიალება ცოტა ნაბიჯი წინ გადადგა და არქვა ამას. და თქვენ წარმოიდგინეთ, ერთი გვარებს არ დავასახლებ, მაგრამ ყველასთვის ცნობილია. ორი ჩემი კოლეგა, უზენაეს საბჭოს მაშინდელი წევრები დღესაც გახლავთ იქ პარლამენტის წევრები. დღესაც არიან. აბა სიტყვა თუ დაუძრავთ იმის შესახებ, რომ ამ ეგრეთ წოდებულმა ოცნებამ საერთოდ შეფასებაზე თავი შეიკავა. საერთოდ არ შეუფასებიათ. და ამ დროს ეს იყო ოკუპაცია საქართველოს. და ეს მწოცავი ოკუპაცია მაკედონ იწყება. დიახ. მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას ასე, რომ აფხაზეთთან ეხლა ვინც უნდა რა მომაკეროს, თუ ჩვენ სიმართლეს არ ვიტყვით, რა მოხდა აფხაზეთში? აფხაზეთში სხვათა შორის მოხდა სწორედ აი ეგრეთ წოდებული გაправება ამ ოკუპაციის რა, ფაქტიურად. მე დევნილობაში ვიყავი, ჩემი კოლეგებიც ამაზე დამეთანხმებიან, სოხუმში სწორედ იჯევანიდან ჩვენ გაგვრეკეს, ხო? კი ბატონო. თავრობის სახლიდან 6 იანვარს დილით. დელეგაცია, ესე იგი ეს გუნდი ბატონი ზვიადი და რამდენიმე ათეული დეპუტატი, ნუ მოხდით იჯევანში. იჯევანიდან მე ჩავედი დასავლეთ საქართველოში. დაგვავალა ცხონებულმა გამსახურდიამ, რომ დასავლეთ საქართველოში მიტინგები მოგვეწყო და მანიფესტაციები და მოკლედ ცხოვრობდი და მოღვაწეობდი ზუგდიდში, სოხუმში. არანაირი კომის ასე ვთქვათ, მაგრამ მე მახსოვს, რომ საბაბიც კი არ ყოფილა.
სოხუმში იმართებოდა 10,000-ობით მიტინგები და მიტინგებზე ფაქტიურად იყო მხარდაჭერა კანონიერი იქაურმა ქართველებმა ძალიან კარგად იცოდნენ რომ ეს გადატრიალება რითი დამთავრდებოდა აი რითიც დამთავრდა მე სხვა აი სწორედ ეგ იყო ავანტიურა რომ ომის პროვოცირება მოახდინა კიტოვანის ბანდებმა და ბატონმა პოლიტიკოსმა შევარდნაძემ აი ყურეთ რა განცხადება გააკეთა მოუხმონ ჩვენმა თანამემამულებმა გონებას და გაიხსენონ კიტოვანი შესულა აფხაზეთში და რადიოთი თუ ტელევიზიით გავიგე. ეს იყო უდიდესი, აი ეს იყო ოკუპაციის გაგრძელება. ტყუილი. ჩვენ ვერასოდეს ვერ შემოვირიგეთ აფხაზებს, ვერასოდეს ვერ დავიბრუნებთ აფხაზებს. აქ არა დაანებონ თავის ტერიტორიული ძლიანობის ლაპარაკს. სანამ არ ვიტყვით სიმართლეს, რომ ეს იყო მოსკოვიდან მოწყობილი შევარდნაძის ხელით გადატრიალება, რომ მოსკოვმა მიიღო 220 კილომეტრიანი სტრატეგიული ზოლი შევარდნაძის ხელით, ბატონი ცხონებული ზვიად გამსახურდია სკამის ფასად. ეს არის. Ну, ეხლა სამაჩაბლო, ასე ვთქვათ, გაგრძელება იყო იმ პროცესების. საქართველოს მართლა მიდიოდა და ერთი დეტალი და არ ვიცი ამას როგორც უნდა ისე შეაფასონ, ეს ისტორიაში შევა. როდესაც ომი ეხლა უყურეთ მიშა სააკაშვილის არმია და შეიარაღება 100ჯერ მეტი იყო ვიდრე მაშინდელი, ხო? ის ომი რატო გაიჭიმა? იმიტომ რომ ამას დაერქვა, ეს იყო ფაქტიურად აი სამჯერ მომატყუაო რუსეთმა. სამჯერო? არა ბატონებო, იმ ომში გაწყდა გენოფონდი ქართული, რომელსაც ყველაზე მეტად ეშინოდა. ამიტომ გაიწელა ის და მანამ ბოლომდე 27000 კაცი ყავს დაღუპული ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც გულიერჩოდა საქართველოს. აუ და აი ეგ ბატონმა ზუიად გამსახურდია შეაფასა, როგორც ქართველთა და აფხაზთა გენოციდი. დიახ ბატონო. და ასე შევა ისტორიაში აფხაზების მოტყუდნენ მაგრამ ეს იყო ზოგიერთი ხდება ეხლაც და ეს იყო პროვოკაცია ეს იყო შევარდნაძის მიერ მოწყობილი პროვოკაცია არა მარტო შევარდნაძის და ერთ მასთან თქონდა მოსკოვიდან YouTube-ში დევს მის აუთერტობაზე არ საუბრობ და მეორე პროვოკაციას ბატონი სააკაშვილი წამოეგო სამაჩაბლოში ეს ფაქტი ეხლა მე ვერ ვიტყვი რომ ამათ დაიწყეს რომ იქ იყო იქიდან იყო პროვოკაცია მაგას არ აქვს ნიშნული ამას იმის ნაცვლად რომ მოხდა ამას იმდენად დიდი ავტორიტეტი ჰქონდა მაშინ სააკაშვილს განგაში უნდა აეტეხა საერთაშორისო არენაზე რომ აი ბომბავენ მოსახლეობა გამორბის იქედან ამ განგაშის საფუძველზე უნდა მომხდარიყო შეჩერება და არა პროვოკაციაზე წამოგობა და ეხლა რად უნდა ეს ნახევარმა საქართველოს კი არა თემა ვინც უყურა იმ გადაცემას მე პირდაპირ ეთერში რუსთავიორი გადმოცემდა გრადი როგორ უშენს კი ბატონო ჩვენი მხრიდან იმათ და სხვადასხვა რუსებმა იმით დააგვიანეს შემოსვლა რომ დაანახეს სოფლიოს რო აგერკაზო გრადით გენოციდს წყობდნენ თურმე ოსებს ეს იყო ასევე სპექტაკლი. ამ სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა. ამ დროს რუსებს დაყვანილი ყავდათ არც ერთი ოსი იქ არისო. და სხვათა შორის ცოდვა გამხელილი ჯობია. ეხლა რო იცოდეთ თქვენ, ამერიკის პოზიცია, სამთავრობო პოზიცია მაშინ იყო, რომ არავითარი ომი, არავითარი ესა რა ქვიან პროვოკაცია და ასე შემდეგ. მაგრამ რა ხდებოდა ამერიკაში? მე მაქვს ვაშინგტონ პოსტის მაშინდელი ერთი ათეულობით სტატია წაკითხული. აგვისტოს 8-მდე, ბატონო ზაქარია, აგვისტოს 8-მდე, აი მაშინ მიდიოდა მაკეინის საარჩევნო კამპანია. მაკეინი მოგხსენებათ, ნუ ყველა ქართულმა იცის, არ უნდა მას დაზუსტება, გახლდათ მამობილი ბატონი სააკაშვილის და ზოგადად ნაციონალების. ბატონი მაკეინი თეორიულად არჩევნებს ახლა ამერიკაში ეკონომიკური და პოლიტიკური პროგრამები, ნუ მსგავსია, ახალს ვერაფერს ვერ იტყვი. მაგრამ მაკეინმა ამ მრჩევლებთან შეხვედრებზე აქცენტი გააკეთა ანტირუსულად განწყობილ ამ მრჩევლებზე. ეს დიდი ნაწილია ამერიკის საზოგადოების სხვა შორის. და ორი თვე ამას იძახის, რომ რუსებმა გენოციდი მოუწყეს ჩერქეზებს,
ჩეჩნებს აიხლა ემზადებიან საქართველოს ოკუპაციისთვის. სტატიებია, ნებისმიერმა ჟურნალისტმა დაუდგები პირდაპირ, ომამდეა ეს ყველაფერი. და ამოვწიოთ იმ Washington Post-ის ის ნომრები, სადაც შავი თეთრზე აი ეს წერია, რასაც ახლა გიყვებით. აგვისტოს ომი, 8 აგვისტო 8 წელს, ხო? მაკეინის ერთი კვირის თავზე ომიდან მაკეინის რეიტინგი ყველა შტატში აიწია 9, 10, 11%. ოპა. რაც თურმე მაკეინმა თეორიულად გითხრა, აგერ პრაქტიკულად ეხლა რატო უნდათ თუ მაკეინი მოვიდოდა პრეზიდენტად, ნაციონალები როგორც კომუნისტები 70 წელი უნდა ყოფილიყვნენ თუ იყვნენ, აი ესე აპირებდნენ ეგენი დაკანონებას სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფო სათავეში მაკეინის მეშვეობით. და სხვათა შორის იმასო დეტალებსაც შეგახსენებ, მე აქ არ ვიყავი, მაგრამ მე მომივიდა რომ სუბელიანი და ვიღაც უბარი და ვიღაცები ნომრებს, მანქანის ნომრები კი არისო ესა ჩაოლებრივი ტრაფარეთი, რაც თქვენთან იყო მაშინ დაკანონებული, არამედ მაკკეინ. ეს თუ თქვენ არიცით, გაიკითხეთ. ესე იგი, რამდენიმე ასე ვთქვათ, ძიმეწონიანი ნაციონალი სანომ მანქანის უკანა სანომრე ნიშნები იყო მაკკეინ. ასე რომ ეს იყო პროვოკაცია. რა თქმა უნდა, ეს იყო პროვოკაცია. ხელშეწყობილი ჩვენ. და საოცარ. მე ახლა სიმართლე გითხრა, ის რაც გითხარით, ეს ფაქტია. ნებისმიერმა ანალიტიკოსმა, ნებისმიერმა ჟურნალისტმა ამოწიოს გაზეთები, გადაამოწმოს ჩემ მიერ, ეს მარტო მე არ ვიცი, სოციალურ ქსელში იყო ეს თემა. და ფაქტი სახეზია. რაღა ნაციონალიზმს საუბრობ, ბატონო იური, მე მინდა როგორც გამოცდილ პოლიტიკოს და უზენაეს საბჭოს დეპუტატს, ამდენი წელიწადია ჩვენ სულ ამ თემებზე საუბრობ და ფიქრობთ ყოველ შემთხვევაში, მე მინდა თქვენი აზრი გაგვანდოთ. რა მოხდა შევარდნაძე, რომ შეიცვალა სააკაშვილი? რა იყო ეს, მართლა რევოლუცია იყო? არა, ნუ ახლა ეგ სწორედ გარიგება იყო გარკვეული დასავლეთსა და რუსეთს შორის, რომ ისევ დასავლეთსა. მე მაქვს ასევე ინფორმაცია, რომ 2003 წლის აგვისტოში ბუშმა დაიბარა მამამ, კი არა, მამა აღარ, შვილმა, აი ბუშმა უმცროსმა დაიბარა შევარდნაძე ვაშინგტონში და წაუყენა ულტიმატუმი, რომ უნდა გადადეს. ის არ მუშაობს, დასავლური ორიენტაციის არ არის, ის გარკვეულწილად ასრულებს რუსეთის დავალებებს და წაუყენა ბრალდება. და შევარდნაძეს უთქვამს, ნუ ესეთი, ნუ ეხლა ამას მე ვერ მიგითითებ, ეგეთი ინფორმაცია არა ისეთი კულუარებიდან, რომ დავწერო განცხადება, ვარო ჯერ ჩახვალოთ თბილისში, საქართველოში. ჩვენ საქმეს გააკეთებო და მაგასე მეორე ვილაპარაკო. განცხადებას აწერიებდა. ისე დაჩეული რო იყო მოსკოვთან ურთიერთობებს. ეს იყო, ნუ ფაქტიურად შევარდნაძემ კარგად ითამაშა რა, დასავლური და ფაქტიურად რა გააკეთა. ესე იგი, მთელი საქართველო ჩააბარა რუსეთს და დღეს რა ხდება, ბატონო ზაქარია? დღეს ჩვენ პირწმინდად ვიზარცვებით ისევ ფსბ-ს ბანდების მიერ. სად მიდის ყველა სტრატეგიული ობიექტი თუ რამე დარჩა კიდე? მაგათი სად მიდის ნავთობის ტრანზიტის ფული 400 მილიარდი? ეს ცნობილი ციფრია, რატომღაც ამაზე ვერავინ ვერ არ აქვს უფლება ეთქობა ლაპარაკის ამ თემაზე. 400 მილიარდი თითქმის 9 ტრილიონის ნავთობმა გაიარა ამ ღატაკ ქვეყანაზე. ამას სხვადასხვა ერთადერთი პოლიტიკოსი და ესე რა ქვიან, ასევე უზენაესის ყოფილი დეპუტატი მირიან მირიანაშვილი ახმოვანებს ფაქტებით. ალბათ ერთხელ მოვიწევთ, მოგიწევთ. მირიან მირიანაშვილი თუ არის გადარჩენის, საქართველოს გადარჩენის მოძრაობის დამაარსებელი და ბატონი მირიანაშვილის, ნუ გარკვეული, ნუ თანამოაზრე გახლავართ მეც.
მეორე ფაქტი, მე ვიცი რომ ნაციონალური მოძრაობის შექმნის სათავეებთან იდგა, მაგრამ ეს ნაციონალური მოძრაობა მაშინ ჩაფიქრებული იყო როგორც ახალი ეროვნული მოძრაობა. ახალი ეროვნული მოძრაობა, ეს მოდის სხვადასხვაურის, ეს ძალიან საინტერესო თემაა ბატონ ზაქარია. მერიანაშვილმა ნახა, რომ ამერიკელებთან ურთიერთობის გარეშე მოსკოვთან, აი ახლა დღეს რო აი ბრძულულად გამოაცხადებენ ეგრეთ წოდებული ჩვენი ცნობადი სახეები და ველაპარაკოთ მოსკოვს, ადამარშანიას ვინ დაელაპარაკებ? ვინ დაელაპარაკებ ადამარშანიას? პუტინის გარდა მაგ თემაზე ვისმე საკ უფლება დაელაპარაკები ის? მაშასადამე ბატონი მერიანაშვილმა მაშინ უკვე რამდენი წელიწადია ლაპარაკობენ კარასინი და აბაშიძე და ერთ დეტალს გეტყვით რა? იმიტომ რომ მე არ ვიყავი დამფუძნებელი, მაგრამ თვალ მხარდამჭერი ვიყავი ემიგრაციაში და თვალყურს ვადევნებდი. 99 წელს ამერიკის ელჩმა მაილსი იყო თუ არ ვცდები, სწორედ მერიანაშვილსთან კარგად ფლობს ინგლისურს, კარგად ასაბორე ორიენტაციის კაცია ჭეშმარიტად. და ასეთი რა მოთხრა, პუტინი სამზადებენო რუსეთის პრეზიდენტად. ელცინი უნდა ჩაანაცვლო. პუტინი არისო კაგებას გენერალი. აი სადახართო ის ეროვნულებიო, აი ეხლა უნდა შექმნათ თქვენ აქ საქართველოში ანტირუსული მოძრაობა. და ამ ანტირუსულ მოძრაობას ფაქტიურად ჩვენ მხარს დაუჭერთ. ძალიან მჭიდროდ და მხარდაჭერილი იქნებით. ეს ჩვენი კაცია, ძალიან ჩვენი კაცია და ეხლა მეგობრის ხება გამომივა, მაგრამ ნუ მისთვის ეთერი აკრძალულია. პირველი არხი ორჯერ მივადექით 100 კაციანი, რა ქვიან, მოთხოვნით რომ მოეცა ეთერი და ჩაგვიკეთეს. მე მაღლაფერიზე მოვიდა იმ პირველ არხზე და მოგეხსენებათ რაც გააკეთეთ. დაშალა ტელევიზია ფაქტიურად. რომ ну, რუსთავი ორი მართალია ცუდი ტელევიზია იყო. რუსთავი ორმა ფაქტიურად აი საქართველოსში, აი მაგალითად ემიგრაციაში რუსთავი ორმა რა გააკეთა, კაცო, იქ ხო ესეთი შეხედულება, რომ ყავის აყვავებულია საქართველო და ხარი კაცო, თუ ასე მიგაჩნია, წადით რა გინდათ ამ ჭაობში ჰოლანდიაში, კაცო, წადით და იქ იყავით მაშინ. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ტელევიზიაში არაკარებს მირიანაშვილის, არავინ არაკარებს ტელევიზიაში. ბატონო, ჩვენ მოვიწერთ. იმიტომ რომ მან მირიანაშვილის მთავარი თემა და ამ გადარჩენის მოძრაობის მთავარი თემა საქართველო იცლება ქართველებისაგან. ჩვენ შევისწავლეთ, სტატისტიკა დავდეთ, ყოველ წელიწადს აი ამ ბოლო წლებში და უფრო მეტი გადიოდა ადრე. აი ეს საბერძნეთში რომ ქალბატონები არიან, იტალიაში არის, ესენი შევარდნაძის დროიდან დაიწყო ემიგრაცია. და დღეს ჩვენ ამ არჩევნებზე ვილაპარაკოთ, თქვენ რომ ამბობთ, რომელ არჩევნებზე უნდა ვილაპარაკოთ? საქართველოში სად არის 3.400.000 ამომრჩეველი? 3 მილიონი მაცხოვრებელიც არ არის საქართველოში. მოკლედ, ჩვენი კი არა, არსებობს სტატისტიკა, რომელსაც ასევე არავინ არ ახმოვანებს, რომ წელიწადში საშუალოდ საქართველოდან გადის 100.000-ზე მეტი ადამიანი. ეხლა იქ ადრეს უკვე და დადეს სტატისტიკა, რომ აი ვიზა ლიბერალიზაციით რომ გავიდა ხალხი, იქედან 50.000 არ დაბრუნდა უკან. მე საფრანგეთში ჩემი ქართული მეგობრებისაგან ვიცი, რომ საფრანგეთში ელჩმაც აღნიშნა საფრანგეთში, რომ გაატკეცდა შარშანდელთან შედარებით თავის სტაფსაფრის მოთხოვნა. ეხლა ამას კაფიოთ დავადასტურებთ სტატისტიკური მონაცემებით, რომ საქართველოდან ყოველ წელიწადს 100.000-ზე მეტი გადის. ესე იგი 25 წელიწადია ხო ეს პროცესი მიდის? გადის და რჩება 100.000-ზე გადის. ფაქტიურად. თუ გავიდა უკან არავინ არ შემოსულა. აგერ ვიზა ლიბერალიზაციით გავიდა და არ შემოსულა უკან. ფაქტიურად მაგ სტატისტიკით 25 წელზე ვიანგარიშოთ რა? 25 წელზე ხო? 100.000-ზე მეტია ზოგჯერ, ზოგჯერ ცოტა ნაკლები. ეს 2.5 მილიონი, 2.5 მილიონი უკვე გასულია. და იგივე სისტრაფით გადის. უკვე არაფერი არ გამოვა. აი არჩევნებზე რატო არ მიდის ხალხი? აინც არაფერი არ გამოვა. ნიჰილიზმი. ხო, ნიჰილიზმია დანერგილი და ყველას გაქცევაზე აქვს. მაგრამ ერთი კი მინდა ჩემ ქართველებს უთხრა, რომ ევროპაში თავშესაფრის მოთხოვნა საქართველოდან. ნუ ეს ზღაპარია. ზღაპარია, შანსი არის. ყველაც არ არის. მაგრამ ნუ რა, რა ქნა საქმე, კაცი გაჭირებულია იქ
რაღაცა ბანაკში საკვების ფულს აძლევენ, ტანსაცმლის ფულს აძლევენ და ნუ რაღაცა ზებღაუჭება. მაგრამ არჩევნების ოხრად დაგრჩება, ქალაქის ოხრად დაგრჩება 10 წელიწადში ჩვენ აღმოჩნდებით უმცირესობაში. აბსოლუტურ უმცირესობაში. და რაც შეეხება არჩევნებს, ხალხო, აკი აგერ ერთადერთი დღეს რაც მე ვნახე საქართველოში, სწორად მუშაობს, ეს არის საჯარო რეესტრი. საჯარო რეესტრში ყველას აქვს მართლაც ის იდენტობის ნომერი, საჯარო რეესტრის საშუალებით არანაირი ჩამოვლა კარდაკარ არ არის საჭირო. საჯარო რეესტრის პატიოსანი იქ უნდა დასვა კომპიუტერთან, პატიოსანი ხალხი თუ არსებობს კიდე ამ ქვეყანაში და საჯარო რეესტრის მეშვეობით უბრალოდ დააფიქსირო რამდენია ამომრჩეველი და რამდენია მაცხოვრებელი. რამდენია გასული და რამდენია რა ამას აგერ მოვიტანე ქაღალდი. აი ჩემი ვაჟი და ჩემი რძალი. აი ორი მესამე წელია მოდის ბიულეტენები როგორც ამომრჩევლები. არა და არ არიან ახალი. აი ამ ამ ფურცლების ხა ჩვენ მე და ჩემი მეუღლე ორი წელია რაც დავბრუნდით თორე ესე იგი 25 წლის მანძილზე ჩვენი ოჯახიდან 4 ხმა ვიღაცა ზურნაში იყრებოდა. ასე რომ როცა თქვენ მეკითხებით, ყალდება თუ არა, რა დონდა იმ ბიულეტენების დარიგება? ესე იგი არსებობს ასეთი კულუარული რომ ცნობა და ფაქტი რომ აქ კარგად იძგმება სპექტაკლი. მეც მივეცი ხმა და სხვა შორის ელისაშვილს. კარგად არის დადგმული, იქ არაფერი გაყალბება არ ჩანა, მაგრამ ეს ხმები რომ დაითვლება 8 საათზე რომ დაიგეთ, 1 საათში ითვლება, მაქსიმუმ 2 საათში. მერე დილის 10 საათამდე რას ვაკეთებენ? რატო არ ჩხადდება მაშინვე? ხვენდობიან იმ თავიანთ საარჩევნო ოლქების ბოსებს. რატო? არა. გადაკეთება, გადმოკეთება, გადასწორება, გადმოსწორება და ცესკოში თურმე ხდება აი ამ ხალბი ბიულეტენების ჩაყრა ოპტომ. ამიტომ ქალბატონ თამარ ჟვანიას 35000 ჯამაგირი ლარებში. ვისა? პრეზიდენტს აქვს მაგალა თუ მერს აქვს თუ იმას აქვს, რა ქვია? აი. აი ეგ არის ინფორმაცია. ეხლა აი ამდენი პარტია და საზოგადოება. ნუ თუ. კარგი, ბატონო, ის 9 წელიანი მართლაც თუ სისხლიანი 9 წელი გასაგებია და საზიზღრება და საშინელებაა და მე რა თქმა უნდა არანაირი პოლიტიკოსები ესენი ჩემთვის არ არიან. ის ზალიკო უდუმაშვილი შეიძლება კარგი პიროვნებაა, მაგრამ ისეთი პარტიის უკან დგას, რომელსაც მართლაც გასვლილი აქვს ხელი. რა თქმა უნდა. ისევ იმ გაყალბებაშიც გასვლილი აქვს, ხო? აბა ისინი აყალბებდნენ თუ აყალბებდნენ. ეხლა მაგრამ ძმებმა გრეჩიხებმა მოუგეს რა თბილისი, ხო, კაცო? რო არ გაეყალბებინა, ვერ იქნებოდა ხო მეორე ჯერზე პრეზიდენტი. ასე რომ ეს გაყალბება მოკლედ ეგრეთ წოდებულმა ოცნებამ კარგი რაც გააკეთა, ეს არის აი ეს პროგრამა, ჯანდაცვის პროგრამა. და ის რომ ჩვენ ლაპარაკის უფლება გვაქვს. ჯანდაცვის პროგრამა არის ერთი ესეთი რუსული ანდაზა, პუსტ გავარიანტ. აი ესენი უკვე ფეხზე იყიდებენ, ილაპარაკეთ რაც გინდა. და ხალხს აშინებენ ნაციონალები მოვლენ. ხო და როდემდე შეიძლება ილაპარაკო? 6 წელი მე-6 წელი მიდის, ხო? კი ბატონო. იქიდან კარგი რაღაცა გადმოიღე. და ცუდი დაგმე. შენ ჩემზე ცუდი იყავი, არა მე შენ ახარ ჩემზე ცუდი და ამას გადააყოლეს. ესე ამ ლაპარაკს გადაყვა მთელი ეს ორი ამორჩევის პერიოდი. მე ხო ეგეთი ძალიან ცუდი არა ვარ, როგორც ის იყო. ხო, მაგრამ შემოკარგებო, შენ რომ არა თქვენ რომ არა ხართ ეგეთი ძალიან ცუდები და ცოტათი ცუდები რო ხარ. ცუდი ცოტათი თუ მეტად ცუდი, ორივე ცუდია. ეს ადრეც ვთქვი მე. რატომ არ ვცდილობთ რომ იყოთ კარგები და არა ნაკლებად ცუდი? მაგის გარდა ჩემო ქართველებო, კი ბატონო, გიჭირთ. კი ბატონო, საშინელი სოციალური ფონი ამ ქვეყანაში, მაგრამ ჯო 25 ლარა დაჩვენეს ჩოხატაურის და გურიაში სია როგორ გქონდა ჩამოწერილი 15 ლარი 15 ლარად რო ხმას გაყიდი კაცო და შენ შვილს და მომავალს უსპობ გზას ეს ხო უბედურებაა
რა თქმა უნდა. ესე იგი იქამდე უნდა დაიმონო ადამიანი, რომ 15 ლარად მოკიდოს ხმა. აი ეს ხო უბედურება და რომელ გაყალბებაზე მელაპარაკებით? ეს გაყალბება. და ჟურნალისტმა სხვა გაყალბება და რომელია კაცო? მოკრთავა. სიაკო და ჩამოწერი გვანახეს კაცო ეხლა. ესეთი წყვილი ხარ შეიძლება ის რუსთავი ორმარახან ანახა ალბათ ის ხარო ეს წყვილია. გაყალბების ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მე. მე რა ბავშურად მოიქცა? უთხრეს რა სია არის ეგაოდა? ესაო დენის ფულს ვაგროვებ. და ყველა ეს ყველას 15 ლარი გონია გადასა. როგორ დაწვა ყველა 15 ლარი. ხოდა, აბა ეხლა ან აიღეთ ეხლა მეჭიაურის იქ რაც ხდება თიანეთში, ხო? Ну, ეხლა მე არა ვარ მეჭიაურის გულშემატკივარი მაგალითად, მაგრამ ის რაც ეხლა თიანეთში ხდება ერთი ხმით თურმე და გადათვლა და გადმოთვლა და მანქანების აფეთკება და ეს ჩაწყობა კი არ არის, ეს ტრაგედია რაღაცა. ხალხი დანასისხლად უპირისპირდება ერთმანეთს. რისი გულისთვის? რომ ყველა უნდა მოიგონ, ყველა მაჟორიტარი უნდა მოიგონ. და ბოლოს რა, სამარცხინო რამე გააკეთა, რომ 2020 წლისთვის სიმართლე გითხრათ, ეხლა აი ეს გაყალბებასთან არის ეს დაკავშირებული და ამიტომ ჩამიცოლეთ პასუხში, კერძოდ რა. შერეული სისტემა მაჟორიტარულ პროპორციული. კარგი ვარიანტია, მაგრამ ჩვენთან მაჟორიტარების რული სისტემა სრულად გაკოტრდა. იმიტომ რომ ის ოქრიაშვილ მოქრიაშვილები მილიონებს აკეთებენ და ფაქტიურად ესენი არიან ლობისტები თავიანთი ბიზნესის პარლამენტში. 41 პარლამენტარია თურმე მილიონერი ოფიციალურად. ესაც სიმბოლურია. ეხლა უყურე ერთი. ხო, ეგაც სიმბოლურია, კი ბატონო. მაგრამ მეორე 41 ბატონ ზაქარია, ხო იცით ქართული ეშმაკობა და ქართული ასე ვთქვათ შანსიანობა. სიდედრზე და სიმამზე ხავ გადაფორმებული ბიზნესი. და 41 იქნება ისეთი, რომელსაც უკვე გადაფორმებული აქვს. უკვე ორმაგი დანაშაულია. ერთი რომ გადასახადს აღარ იხდის. და გადაანაწილებს ბიზნესს ვიღაცებს, ხო? და მეორე ის არის, რომ ლობისტია. ესე იგი, აი რატო არ კეთდება საქმე? როგორ გაკეთდება ზაქარია საქმე, როდესაც იმ პარლამენტიდან 99% დაკავებულია საკუთარი ბიზნესით და საკუთარი საქმიანობით. და სახალხო კანონ შემოქმედებისთვის და სახალხო საქმეებისთვის არ ცალიათ. მე რა ახლა ქუთაისში წასვლა სამოსვლით ხო დროცდება კიდე. ესეც ვერ მოაბეს თავი, რომ თბილისში პარლამენტი გამოიტანონ რა. ან რას გადაგქონდათ? აი ეს სხვა, ეგ სხვა, ეგ მიშას ჭკვიანური ნაბიჯი იყო, რომ პარლამენტი თბილისში, ხო, თბილისში არ ეყურებინა ყოველ პარლამენტის წინ მოშიმშილეებისთვის და იმისთვის, თორე აი მიტინგების და დემონსტრაციების და ქუთაისში იმიტომ გადაიხადა, რომ ქუთაისში ხალხი და განშიმო ქუთაისში შედარებით ის იყო ნაკლებად საშიში იყო მაგ მიმართულებით. ეგ ესეთი რამები ახლა მრჩეველიც კარგი ყავდა რა, კაგების გენერალი ბატონი არა მარტო კაგებესი, ალასანიაზე. ბატონი ალასანია, სახელი დამავიწყდა. არა მარტო კაგებესი, პედაგოგიც ნამუშევარი. ძირფასნელა მაყურებლებო, ბატონო იური უკვე მანიშნებენ, რომ ჩვენ ნელა-ნელა ეს მაყურებელს დავღალეთ უკვე მე. ხო. ციტრა არის, ახლა ჩვენ ამარჩევნებს ჩვენ შეგვიძლია კიდევ დიდხანს ვისაუბროთ, შეგვიძლია დროს დავამატოთ, მაგრამ ამარჩევნებს ჩვენ მეც არაფერს ვერ შემატებთ, უბრალოდ ჩემს მეგობრებს და ჩემს ტელემაყურებლებს და ჩემს მამულიშვილებს, თანამოქალაქეებს ვეთყვი, რომ არჩევნები უნდა იყოს ლეგიტიმური, რომ იმარჩევნებს მიიღოთ ჩემო კარგებო მონაწილეობა. მე ვინც ბავშვად ბოიკოტი გამოუცხადა, ხო ეგ დელეგატური თემაა ბოიკოტი, მაგრამ ვერც იმად გავამტყუნებ და ვერც იმად მოუწონებ კიდე, ვინც არჩევნებში მიიღო მონაწილეობა და მივიდა. ამიტომ დელეგატური თემაა, თქვენ მართალი ბრძანეთ. ჩვენ ქართველი უნდა საქართველოს მოსახლეობა უნდა დაფიქდეს შეეკარგებულ იმაზე, რომ როგორმე ჩვენ მივახციოთ რაღაც ის გზა გამოვნახოთ, რომელი გზითაც ეროვნული ძალები რამენაირად გავერთიანდებით, ეს ტელევიზია ამას ემსახურება,
ემსახურება საქართველოსთვის გულდამწვარი და საქართველოსთვის მოამაგე ხალხის შეკრებას მობძანდით ეთერში. ყოველ დეტალს გეტყვით. ძალიან კარგია თქვენი მოსაზრება, რომ გაერთიანდეს ეროვნული ძალები, მაგრამ ეროვნული ძალების ისეთი დისკრედიტაცია მოხდა შევარდნაძის კაგების მიერ. ბატონო, კი, გეთანხმებით, მაგრამ ერთმანეთს გადაკიდეს, მაგრამ შემოიყვანეს ამ ხო ყველაფერი დაუაშკარავდა ეს ყველაფერი, მაგრამ შეიძლება იყოს დისკრედიტირებული, მაგრამ დისკრედიტაციის შემდგომ სერიოზული მუშაობით შეიძლება ისევ ავტორიტეტის მოპოვება და ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე. ჩვენ უფლება არ აქვს ამ თემებზე არ ვისაუბროთ და საქართველოს მომავალზე არ ვისაუბროთ. საქართველოს ჯერ აღსადგენი აქვს, ჯერ გასააზრებელია რა უნდა ხვალე საქართველოს მომავალში და მერე ამ მომავლის მიღწევის დასახული მიზნების მიღწევის გეგმებია დასასახი და მოძრაობა, შესაქმნელი მოძრაობა კი არა მოძრაობები. ის რაც ახლა არის, ეს არის უბრალოდ დაქსაქსული ერთ და იგივე პარტიები. მე ამას ვერ ვეძახი, ვერც ერთ ოპოზიციას და ვერც იმას და ვერც იმას. ეს ნუ ჩემი აზრი, მაინც მართალია წამყვანი ვარ, მაგრამ ეს ერთ დეტალს დავამატებ რა. სამწუხაროდ ქართული ოცნება დაკავებულია მხოლოდ თვითკმაყოფილებით. აი ეს დაგუპავთ მაგ. აი ესა. თვითკმაყოფილებით არიან დაკავებული. თან რა თვითკმაყოფილებით, რომ ისინი იმათზე ცუდები არ არიან. მადლობთ ყურადღებისთვის, დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა თქვენ. დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე. კიდევ და კიდევ უფრო საინტერესო თემებით დაგიბრუნდებით და მე მინდა რომ კიდევ შეგახსენოთ თქვენი ტელეეკრანების მარცხენა ქვედა კუთხეში არის საქველმოქმედო ზარი. გმადლობთ თანაგდგომისთვის. ზარის ტელეფონის ნომერი არის 0901 40 40 47. ზარის ღირებულება 1 ლარია და გთხოვთ დაუდგეთ ტელეკომპანიას ხარში. გმადლობთ თანაგდგომისთვის. დიდი მადლობა ბატონო იური და მომავალ შეხვედრამდე.